საღამოში დავისა მეგობრებო. დღეს დაგეგმილი ქონდა მორიგი გაკვეთილი. დღევანდელი სასაუბრო თემა არის, როგორც იცით, და დაანონსებული ქონდა განათლება და მეცნიერება ევროპაში, შუაგულ ევროპაში როგორ წარმოიშვა და მეცნიერებამ და განათლების დონე შემდგომ, როგორც იცით, უკვე წარმოშვა უნივერსიტეტები, შექმნა უნივერსიტეტები, საუნივერსიტეტო ცხოვრება გააღვიძა და საბოლოო ჯამში უნდა აღინიშნოს, რომ თავარი ფაქტორი, რამაც უნივერსიტეტის პირველი დასახელება ჩაწერა ისტორიაში, ეს იყო მეცნიერებისა და განათლების განვითარება. გამარჯობა, გამარჯობა ყველას. მაშასადამე მოგეხსენებათ, ზოგადად რომის იმპერიის დაცემის შემდეგ თავარი რისი შენარჩუნებაც ბიზანტიამ შეძლო, ეს იყო ანტიკური ბერძნული განსწავლულება და ფაქტობრივად ამ ბერძნულმა სწავლულმა საზოგადოებამ, რომელსაც ანტიკური, ანუ კლასიკური ხანა ეწოდება, მთელი რიგი დოქტრინები დაწერა კლასიკურ ხანაში, რასაც ქვია ეგრეთ წოდებული ათეიზმის ხანა ამ შემთხვევაში, და ფაქტობრივად მეოთხე საუკუნეში დაარსებული ეს სასწავლებელი, რომელიც ამ შემთხვევაში ცნობილი არის ათენის ფილოსოფიური სკოლით, გახდა ერთ-ერთი მთავარი ფილოსოფიური სასწავლებელი, რომელმაც შემდგომ საუკუნეებში უკვე მთელი რიგი ისტორიული წყაროები დაუტოვა საკვლევ მასალად შემდგომი საუკუნის მეცნიერებს და მართ ფილოსოფოსებს. აი ეს არის ამ შემთხვევაში ათენის ფილოსოფიური სკოლა, რომელიც უშუალოდ მეოთხე საუკუნეში შეიქმნა ძველი წელთა აღრიცხვით და ფაქტობრივად ქრონოლოგიური დათარიღებით შეიძლება ასე გაყვეს: მეოთხე საუკუნე არის აკადემიის შექმნა ათენში და უკვე მისი შემდგომი განვითარება არის მეორე საუკუნე ახალი წელთა აღრიცხვა, აღონთ ამ შემთხვევაში, როდესაც უკვე შეიქმნა საღვთისმეტყველო დასი, თეოლოგები როგორც ასეთი, რომლებმაც საბოლოო ჯამში დაუპირისპირეს ანტიკურ საზოგადოებას საკუთარი ცოდნა. მეორე საუკუნიდა, როგორც გითხარით, ჩამოყალიბდა ეს საღვთისმეტყველო საზოგადოება, მაგრამ სანამ უშუალოდ ამის განხილვაზე გადავიდოდეთ, უნდა ვიცოდეთ, რომ მეხუთე საუკუნის ფილოსოფიური საზოგადოება იმდენად, ასე ვთქვათ, ამაღლებულად მიიჩნევდნენ საკუთარ თავს ამ დარგში, რომ ისინი საკუთარ თავს უწოდებდნენ ნახევარ ღმერთებს, ხოლო იმ ადამიანებს, რომლებსაც არანაირი ფილოსოფიური განათლება არ ჰქონდათ და ხელი არ მიუწვდებოდათ პლატონის, არისტოტელეს ნაშრომებზე, ფილოსოფიურ ნაშრომებზე, მემორიებზე ამ შემთხვევაში, ყველას თვლიდნენ ეგრეთ წოდებულ ნახევრად ვირებს და მოგეხსენებათ, ვირი ასოცირებული არის მონურ საზოგადოებასთან, რომლის თავარი დატვირთვა ამ შემთხვევაში არის კონკრეტული ცხოვრებისეული უღელის ტვირთი, ზიდვა, და ფილოსოფიური საზოგადოება უფრო ამაღლებული ელიტა, რომელიც მართავს ამ ნახევრად ვირებს, ვირულ საზოგადოებას. ძალიან ცუდი გამონათქვამია, ნუ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ისტორიამ ასე შემოგვინახა. აი ამ ანტიკურ სახელწოდებაშივე, კლასიკურ ხანაშივე ჟღერს ის ამაღლებული გრძნობა ამ შემთხვევაში, რასაც ფილოსოფიური თეორიული განათლება ქვია, რომელიც, როგორც გითხარით, არისტოტელემ, პლატონმა და კიდევ მრავალმა მოღვაწემ იმ პერიოდში დაწერა. აი მეორე საუკუნიდან უკვე ყალიბდება ქრისტიანული თეოლოგია, ანუ ღვთისმეტყველება. ღვთისმეტყველება პირდაპირ გადავთარგმნოთ, ეს იქნებოდა ცოდნა ღმერთზე, რომელიც ანტიკური ფილოსოფიის მიღწევებს ძველი და ახალი აღთქმის განმარტებისთვის იყენებდა და შესაბამისად ღვთისმეტყველები მიიჩნევდნენ, რომ ანტიკური ხანის ფილოსოფოსები ფლობდნენ სამყაროს შესახებ ჭეშმარიტი ცოდნის მხოლოდ ნაწილს და
ღვთისმეტყველების ეპოქაში შეიძლებოდა მხოლოდ და მხოლოდ სამყაროს სრული გააზრება. ამაში რა იგულისხმება? ანუ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ ისტორიკოსები ვიყენებთ პირველ საუკუნეს ქრისტეს შობის დასაწყისად ათვლის წერტილად, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან დაუსაბუთებელი წელთაღრიცხვის სისტემა, როცა ჩვენ ზუსტად არ ვიცით, როდის დაიბადა, თქვათ, ქრისტე, ძველ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში თუ ახალ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში, თუმცა რაღაც წყალგამყოფად ნული გვაქვს მიჩნეული და შესაბამისად ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ქრისტიანული მოძღვრება, თეოლოგია დაუპირისპირდა ამ კლასიკური ხანის საზოგადოებას და თქვეს, რომ მათ მხოლოდ ჭეშმარიტი ნაწილი ჰქონდათ სამყაროს შეცნობილი, ჭეშმარიტების მხოლოდ ნაწილი ჰქონდათ და დანარჩენი უკვე ქრისტეს მოსვლა ფაქტობრივად ნათელი გახადაო იმ დარჩენილი ნაწილის შეცნობა, რაც უკვე საბოლოო ჯამში ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაში ყალიბდება. თუმცა ამ ქრისტიანულ ღვთისმეტყველების ჩამოყალიბებას თავის სახელწოდება აქვს, როგორც ასეთი სქოლასტიკა, რომელიც შუა საუკუნეების მეცნიერებმა შეკადმეს, როგორც ასეთი ქრისტიანული ფილოსოფიით და გაჟღენთ, ესეც გაჟღენთილი იყო მთლიანად ქრისტიანული ფილოსოფიით და მერვე მეთხუთმეტე საუკუნეებში ფაქტობრივად თეოლოგიური მიმდინარეობა, რასაც ქვია სქოლასტიკა და ლათინურიდან ამ შემთხვევაში სქოლასტიკა, ესე სკოლის სწავლული ესე ითარგმნება, ფაქტობრივად ერთმანეთთან დააპირისპირა ღვთისმეტყველები და ფილოსოფოსები. აქ აი ესეთი გეგმა შეიძლება გაჩვენოთ, ესე იგი ღვთისმეტყველები ფაქტობრივად უპირისპირდებიან ანტიკურ ფილოსოფოსებს. როგორც გითხარით, ანტიკურ ფილოსოფოსებმა იცოდნენ მხოლოდ ჭეშმარიტი ცოდნის ნაწილი, ეს იყო ელინისტური ფილოსოფია, ბერძნული ფილოსოფია და აი ეს საზოგადოება მეოთხე ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნეში მოღვაწე საზოგადოება უპირისპირდება ღვთისმეტყველთა საზოგადოებას, თეოლოგებს, რომელიც ახალი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნიდან იღებენ სათავეს, როგორც ასეთი და ფაქტობრივად ის მათი ცოდნა მთლიანად დაფუძნებულია ქრისტეს რწმენაზე. თუმცა უნდა ითქვას, რომ აი ამ რწმენამ, ქრისტეს რწმენამ, რაც არ უნდა გასაკვირად მოგვეჩვენოს, შეკრიბა მთელი რიგი მეცნიერული საზოგადოება ერთად და განავითარა მათემატიკა, დარგი როგორც ასეთი ასტრონომია, მედიცინა. აი ამის შემდეგ უკვე სწორედ ამ სქოლასტიკური ჯგუფებიდან, რომელიც სხვადასხვა მიმდინარეობით დაიყვნენ, როგორც გითხარით, განვითარდა უკვე ეს ტერმინი, როგორც ასეთი, მერვე მეთხუთმეტე საუკუნეებში და სქოლასტიკოსები ეყრდნობოდნენ განსაკუთრებულ ოთხ მიმართებას. ეს იყო პირველი რწმენა, რომელიც გითხარით და პირველი საუკუნიდან, ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნიდან აიღო სათავე. მეორე ეს არის ცოდნა, მესამე ეს არის ზეშთა გონება და მეოთხე ეს არის გონება. ფაქტობრივად აი ამ სქოლასტიკის განვითარებამ ცხადია შესაძლებლობა დაუშვა, რომ რელიგია, ეკლესიის დოგმა თეორიული დასაბუთება უნდა დაიწყოს და შესაბამისად სქოლასტიკოსები გამოდიოდნენ, სხვადასხვა სქოლასტიკოსები და იწყებენ უკვე აი ამ ოთხი მიმართებით, რაც ჩამოთვალეთ: რწმენა, ცოდნა, ზეშთა გონება, აი ამ მიმართებით იმ პირველი რელიგიური მოტივების ადამიანურ დონეზე დასაბუთებას, რომ ეს ყველაფერი უკვე გამხდარიყო ლოგიკური ამ შემთხვევაში, რაც თუნდაც წმინდა წერილში არის ალოგიკური ბევრი რაღაცა, უფრო ზუსტად რომ თქვათ, ალოგიკურს ცოტა ისეთი ნათქვამია, ცუდად ჭრეს ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ეს უნდა იყოს ანუ ადამიანის გონებისთვის შეუცნობელი და შესაბამისად სქოლასტიკოსები მერვე საუკუნიდან ცდილობენ, რომ ის, რაც შეუცნობელი, ანუ გაუგებარი ადამიანის გონებისთვის, დაასაბუთონ და ამ მიმართებაში, როგორც გითხარით, ორი მიმართულება, ანუ ანტიკური ფილოსოფოსები გამოიყვნენ ერთი და მეორე ღვთისმეტყველები. და ამ ანტიკურ ფილოსოფოსებს ცხადია ქრისტეს არსებობა ჯერ ნანახი არ ექნებოდათ და კითხვა ისმება, საიდან დაიწყეს მათ დასაბუთება. თუმცა
როცა დაიწყო კვლევა-ძიება ძველი ფილოსოფიური ნაშრომებისა, იმაზე დიდი წინასწარმეტყველებები აღმოჩნდა ამ თეორიულ მასალებში, თუნდაც პლატონის და არისტოტელეს განსაკუთრებით მასალებში, რომ აქ უფრო შორს იყო, ასე ვთქვათ, წასული ეს თეორიული ნაშრომები და ფაქტობრივად უახლოვდებოდა კიდეც ქრისტიანულ მოძღვრებას გარკვეულწილად. ფაქტობრივად სქოლასტიკოსებმა ზუსტი აზროვნების ლოგიკურად ჩამოყალიბებული მსჯელობის უნარი გამოიმუშავეს და ისინი ცდილობდნენ ყველა ნებისმიერი ფაქტი ლოგიკურად განევითარებინათ, თუმცა წმინდა მამებიც, ანუ წმინდა მამათა დასი როგორც ასეთი, მხოლოდ და მხოლოდ ეყრდნობოდა ქრისტიანულ მოძღვრებას და ცდილობდა ნებისმიერი თუნდაც ლოგიკური ანალოგიკური ფაქტის ქრისტიანულ მოძღვრებაში გადატანას და შესაბამისად ამ დებულებებმა, როგორც გითხარით, კიდევ ორი მიმართულება გამოყო სქოლასტიკურ საზოგადოებაში, ერთი რომელიც ცდილობდნენ ლოგიკურად დაესაბუთებინათ საღვთოწერილში მოყვანილი ფაქტები ცოდნის, ზეშთაგონების, გონების და რწმენის საშუალებით, რა თქმა უნდა, და მეორენი წმინდა მამათა დასი ამ შემთხვევაში, რომლებიც უშუალოდ ცდილობდნენ მხოლოდ და მხოლოდ ხაზი გაესვათ ქრისტიანულ, ასე ვთქვათ, ღვთაებრივ, ღვთივშთაგონებულ ამ შემთხვევაში დებულებებს, და ეს ყველაფერი თუნდაც ალოგიკური ყოფილიყო ბევრი რაღაც და ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, როგორც ასეთი რწმენით მიეღოთ. და რა იყო ამ შემთხვევაში საღვთოწერილის და თვითონ სქოლასტიკოსების თავარი დევიზი თავდაპირველად? ეს იყო: ირწმუნე, რათა შეიცნო. და როგორც გითხარით, სქოლასტიკოსების ორივე შტო მიუხედავად ყველაფრისა დაფუძნებული იყო საღვთოწერილზე. ანუ ეს სქოლასტიკოსების მიზანი იყო საღვთოწერილის ძირეული გამოკვლევა, მაგრამ ამ სქოლასტიკოსთა დასში ორი მიმართება გამოიყო. ერთნი ცდილობდნენ ლოგიკური ახსნა მოეძებნათ, მეორენი ცდილობდნენ ლოგიკური ახსნის გარეშე მაინც დაესაბუთებინათ, რომ ეს იყო საღვთოწერილი ღმერთისგან შთაგონებული წმინდა მამათა დასზე და შესაბამისად აქ არანაირი მსჯელობა და ლოგიკა აღარ უნდა ჩართულიყო. თუმცა სქოლასტიკოსთა დასმა, კერძოდ პიერ აბელარმა, რომელიც 1079-1142 წლებში მოღვაწეობდა მე-11 საუკუნეში, თქვა, რომ ჭეშმარიტი ცოდნა არისო საფუძველი ყველაფრისა, და აი ეს სლოგანი, რაც სქოლასტიკოსების იყო მანამდე, ირწმუნე რათა შეიცნო, შეცვალა, და ეს სლოგანი შეიცვალა შემდეგნაირად: შეიცან რათა ირწმუნო. და შესაბამისად აქ ხაზი გაესვა კიდევ იმ რეალურ მიმდინარეობას, უბრალოდ საფუძველს, რაც ჰქონდათ მეორე მიმართ დარგის, ასე ვთქვათ, მიმართულების სქოლასტიკოსებს. ამ შემთხვევაში პიერ აბელარი გახდათ ეს ერთ-ერთი პირველი, ვინც პრეტენზია გამოთქვა ყველაფერზე, და ფაქტობრივად იგი აცხადებდა უარს წმინდა წერილში არსებულ მოყვანილ ისეთ ფაქტებზე, რომელიც ლოგიკურობას არ ექვემდებარებოდა. ანუ ამ შემთხვევაში ეს შეიძლება შევრაცხოთ როგორც სასწაულად. პიერ აბელარის ასეთი გამომზეურება თავისი ცოდნის ფაქტობრივად უფრო კარგად გამოვლინდა მის მიერ დაწერილ ფილოსოფიურ ნაშრომში, ეს იყო „ჰო და არა“, და შესაბამისად პიერ აბელარის ეს ნაშრომი გახდა საფუძველი მე-11 საუკუნეში მწვავე დაპირისპირებისა სქოლასტიკოსების ორ შტოსთან, ერთნი რომელიც ლოგიკურ მსჯელობას ითვალისწინებდა წმინდა წერილის გააზრებას ამ შემთხვევაში, და მეორენი, რომელიც ღვთივშთაგონებულ ბრმანდობას ქადაგებდა. და ამას უფრო მოგვიანებით განმიხილავთ, ვინ იგულისხმება ამ ღვთივ ქადაგებულ ადამიანში, კერძოდ რომელმაც ძალიან დიდი ბრძოლა გადაიხადა ამ შემთხვევაში ადრეული სქოლასტიკოსის ერთ-ერთ წარმომადგენელ პიერ აბელართან, და იმდენ იქნა, რომ მწვალებლად გამოაცხადებინა საეკლესიო კრებას. პიერ აბელარმა „ჰო და არა“ აღწერა ისეთი დებულება, როგორც არის ყოვლადწმინდა სამების არსებობა, და მინდა გითხრათ, რომ სწორედ მოგეხსენებათ
1054 წელია სქიზმა ერთ-ერთი, როცა კათოლიკური ეკლესია და ზოგად მარტ ქრისტიანობა ორად იხლიჩება, კათოლიკურ ეკლესიად და აღმოსავლურ მართლმადიდებლურ ეკლესიად, და შესაბამისად აი ამ პერიოდის მოღვაწე მეცნიერებმა, სქოლასტიკოსებმა დიდი როლი ითამაშეს თუნდაც ყოვლადწმინდა სამების ან არსებობაში, ან არარსებობაში ამ შემთხვევაში. და სწორედ პიერ აბელარი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც პირველად განიხილა საკუთარ ფილოსოფიურ ნაშრომში ჰო და არა მთელი რიგი დოგმატიკური საკითხები ამასთან დაკავშირებით. ახლა მე გაჩვენებთ ეს პიერ აბელარი ვინ იყო, რაც მოგვეპოვება, ეს არის თვითონ ამ შემთხვევაში. და როგორც გითხარით, მან დაწერა წიგნი ჰო და არა, რომელიც ექვემდებარებოდა სამ პრინციპს. ეს იყო მსჯელობა, მსჯელობა კონკრეტულ დოგმატიკურ საკითხებზე, ეს იყო მისი ლოგიკური ახსნა, ანუ ადამიანის გონებაზე, გონების შესაძლებლობაზე გადმოთარგმანება როგორც ასეთი გონების ძალით. ფაქტობრივად პიერ აბელარმა მთელი დაახლოებით 10-მდე ღვთისმეტყველი მოიყვანა არგუმენტად, რომ არიან ღვთისმეტყველები, ვინც ადამიანის გონებისთვის მისაწვდომ თეორიებს აჟღერებენო, და შესაბამისად წმინდა წერილში მოყვანილი გარკვეული ფაქტები შეიძლება გადახედვას მოითხოვდესო. და ის ამ ფილოსოფიურ ნაშრომშივე წერს, რომ მე ავიყოლე თითქმის 90%-იო ჩემი შეგირდებისაო, და ფაქტობრივად მათაც მოეწონათ ეს ჩემი ნაშრომიო და ამყვნენო, და სწორედ ამას ვეღარ გაუძლო და ვეღარ აიტანა კათოლიკურმა ეკლესიამ, რომლის ერთ-ერთი გამორჩეული მოქომაგე, როგორც გითხარით, იყო ღვთივშთაგონებული საზოგადოება, რომლებმაც პიელ აბელარი შერაცხეს მწვალებლად, ერეტიკოსად, როგორც ასეთი, და თქვეს, რომ ის საშიშ განცხადებებს იძახის სარწმუნოებისთვისო, და შესაბამისად პიერ აბელარი, პიერ იგივე პიტერ აბელარი, უპირისპირდება ღვთივშთაგონებულ საზოგადოებას, რომლის მთავარი მოქომაგე, როგორც გითხარით, იყო კლერვოს მონასტრის აბატი ბერნარ კლერვოელი, რომელიც ასევე მე-11 საუკუნის ღვთივშთაგონებული საზოგადოების წევრია. სწორედ ეს ორი ადამიანი დაუპირისპირდა ერთმანეს, და ფაქტობრივად, როგორც გითხარით, ლოგიკური აზროვნება, რომელსაც ავითარებდა პიერ აბელარი, უპირისპირდება საღვთისმეტყველო საზოგადოებას, ანუ წმინდა წერილზე დაყრდნობით. ყოველგვარი ცხადია გააზრება იგულისხმებოდა, მარა ის, რაც ადამიანისთვის მიუწვდომელია, ეს საზოგადოება ამბობდა, რომ უნდა მივაწეროთ რწმენასო. და შესაბამისად პიერ აბელარი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც დიდი რევოლუცია დააწყებინა ევროპულ საზოგადოებას საკუთარ გონებაში. და ამ ყველაფერმა ცხადია, როგორც გითხარით, კლერვოელი, აბატი ბერნარ კლერვოელი არ შეეგუებოდა ასეთ, როგორ თქვა, პირდაპირ კომენტარებს კონკრეტულ დოგმატიკურ საეკლესიო საკითხებზე ევროპაში. ცხადია, ამ ყველაფერს მოჰყვებოდა დიდი ვნებათაღელვა, და შესაბამისად ბერნარ კლერვოელმა საეკლესიო კრება მოაწოვინა და პიერ აბელარი ერეტიკოსად, მწვალებლად გამოაცხადებინა. სწორედ ამ პერიოდშივე ყალიბდება ეგრეთ წოდებული მისტიციზმი, ანუ მისტიკური საზოგადოების მიმდევარი ხალხი, რომელიც ფაქტობრივად, როგორც გითხარით, ფილოსოფიურ და თეოლოგიურ სწავლებას, რომელიც მიმართული იყო არა ამ ქვეყნიურ ძალებთან, აღიარებდა, და ამავდროულად ამ არა ამ ქვეყნიურ ძალას აბსოლუტურ რეალობასთან შეუთანხმებლად ქადაგებდა, რომ რაც არ უნდა შეუთანხმებელი ყოფილიყო აბსოლუტურ რეალობასთან, მაინც უნდა გვერწმუნა. და სწორედ ამ ყველაფერმა წარმოქმნა ეს მიმდინარეობა და დაერქვა მას მისტიციზმი, როგორც ასეთი, ხო? ფაქტობრივად აბელარისა და ბერნარის დაპირისპირება რამოდენმე პუნქტებით იყო ერთმანეთთან დაშორებული. აბელარი ამბობდა, როგორც გითხარით, რომ ჩვენ
წმინდა წერილიდან. აქ საუბარია წმინდა წერილზე და არა ჯერჯერობით სხვა ფილოსოფიურ ნაშრომზე. წმინდა წერილიდან უნდა შევიმეცნოთ კონკრეტული ფაქტი გონებით, ლოგიკური მსჯელობით და ამ შემთხვევაში ღვთიური ურთიერთობა და სამება, რომელიც როგორც გითხარით, გაიხილა ხო და არაში, დაამტკიცა მთელი ათამდე ღვთისმეტყველის ნააზრებით, რომ ლოგიკურად შეიძლება ამის გააზრებას, თუნდაც ყოვლადწმინდა სამების არსებობის, ხო, ან არ არსებობის. და აბელარი ამით უპირისპირდება სწორედ ბერნარ კლერვოლს, რომელიც უარყოფდა ადამიანის გონების როლს. ანუ ადამიანს არც ერთი პროცენტით არ უნდა ეფიქრა, რომ თუ წმინდა წერილში კონკრეტული საკითხი ადამიანის გონებისთვის მიუწვდომელია და ეს ლოგიკაში არ ჯდება, არც უნდა გაეფიქრა ამაზე საბოლოო ჯამში, რატომ არ ჯდება და ეს უნდა დაფუძნებულიყო პირდაპირ წმენას და როგორც გითხარით, ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში წარმოშვა მისტიკა, მისტიციზმური საზოგადოება მიმდინარეობა და ეს უკვე მე-13 საუკუნიდან ფაქტობრივად იწყება. აი მე-13 საუკუნეშივე იწყებს სქოლასტიკა აყვავებას და ახლა მე გაჩვენებთ ერთ-ერთ ფოტოსურათს. ეს არის ლექცია იმდროინდელი სკოლასტიკური საზოგადოებისა. სწორედ მე-13 საუკუნეში, როგორც გითხარით, დაიწყო უკვე ევროპულმა ელიტურმა ნაწილებმა აყვავების ხანა იმ მიმართებით, რომ ხალხმა მისტიციკურ საზოგადოებასთან წვავე დაპირისპირება გამართა და შესაბამისად ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე აბელარის ნაშრომების რაღაცა განდიდება, როგორც ასეთი. და ფაქტობრივად სქოლასტიკის განვითარებამ დიდი როლი ითამაშა უკვე მე-13 საუკუნეში უნივერსიტეტის დაარსებასთან, ანუ საფუძველი შეიძლება ითქვას, რომ ჩაუყარა. რაც შეეხება უკვე, რაც თავდაპირველად თქვი მელაივის დასაწყისში, გითხარით, რომ ეს სქოლასტიკური საზოგადოება უნდოდა თუ არ უნდოდა გარკვეულწილად ეფუძნებოდა ძველ ფილოსოფოს საზოგადოებას, რომელიც ძველ წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეში დაარსდა, ფილოსოფიური სკოლა, ხო? აი ამ საზოგადოებას ეფუძნებოდა და აი ეს სკოლა როცა განადგურდა და უკვე ღვთისმეტყველებამ იჩინა თავი, ფაქტობრივად მეორე საუკუნიდან უკვე ეს ფილოსოფიური სწავლებები დავიწყებას მიეცა მიზეზების და გამო. ერთი ის იყო, რომ არისტოტელეს ნაშრომები, თუნდაც რომელიც ძველ წელთაღრიცხვით 384-322 წლებში მოღვაწეობდა, არისტოტელეს ნაშრომები ფაქტობრივად ვერ ითარგმნა ლათინურ ენაზე, იმიტომ რომ ცოდნა, ბერძნულ ენის ცოდნა ძალიან ცოტა ადამიანი იყო და შესაბამისად ამ ყველაფერმა გამოიწვია პლატონისა და არისტოტელის იდეების დროებითი დავიწყება, მანამ სანამ არ მოვიდნენ ამ შემთხვევაში არაბები და სწორედ არაბების წყალობით მოხდა დასავლეთ ევროპაში არისტოტელესა და პლატონის ნაშრომების თარგმნა არაბულ ენაზე და ამას უკვე მოჰყვა შემდგომში მე-12 საუკუნიდან ფაქტობრივად, იმიტომ იწყება სქოლასტიკოსების აყვავების ხანა, რომ ამ პერიოდში მოხდა სწორედ რომ გავრცელება და ამის ფუძემდებელი გახდა ესპანელი ტოლედოს არქიეპისკოპოსი, რომელმაც ბრძანება გასცა, მოგეხსენებათ, ესპანეთი დაიპყრეს არაბებმა და ესპანელებმა თვითონ იცოდნენ არაბული ენა და გამომდინარე იქიდან, რომ მე-12 საუკუნეში ითარგმნა არაბულ ენაზე პლატონისა და არისტოტელეს ნაშრომები, ესპანელებმა არაბულიდან კიდევ ლათინურზე თარგმნეს და ფაქტობრივად ამას მოჰყვა უკვე მთელი რიგი გავრცელება ამ პლატონისა და არისტოტელეს ნაშრომებისა. ახლა მე გაჩვენებთ, ვინ არის პლატონი, ეს გახლავთ თვითონ პლატონი და როგორც გითხარით, ეს მიყვება შემდეგნაირად. ანუ პლატონის იდეები და ბოდიშით არისტოტელეა ეს. არისტოტელესა და პლატონის იდეები, როგორც გითხარით, პირველი თარგმნა არაბულმა საზოგადოებამ, არაბმა ბრძენდებმა, სწავლულებმა არაბულ ენაზე. ამას მოჰყვა უკვე მე-12 საუკუნეში ესპანელი ბრძენების მიერ, რომელზეც ბრძანება ტოლედოს არქიეპისკოპოსმა გასცა, ესპანელების მიერ ლათინურზე თარგმნა პლატონისა და არისტოტელეს ნაშრომებისა და საერთოდ უკვე შეჯამების სახით შეიძლება ვთქვათ, რომ
არაბულმა საზოგადოების, მაღალი ელიტურ საზოგადოების ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო პროფესორი და გამოჩენილი პროფესორი იყო იბნ რუშდი, რომელიც მე-12 საუკუნის კორდობას უნივერსიტეტის პროფესორი იყო, აი ეს გახლავთ თვითონ იბნ რუშდი, და ფაქტობრივად მან ასეთი ციტატა შემორჩა ისტორიას, რომ არისტოტელემო ახსნაო ბუნებაო, ხოლო ავეროესმა ახსნა თავად არისტოტელე. იბნ რუშდი ევროპაში ცნობილი იყო როგორც ავეროესი და ფაქტობრივად მან ძალიან ბევრი ნაშრომი გადათარგმნა არისტოტელესი არაბულ ენაზე, არაბულიდან როგორც გითხარით ესპანელმა ლათინურზე თარგმნეს და ფაქტობრივად ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე ის, რომ ყურადღება მიექცა ამ ძველ ფილოსოფიურ ნაშრომებს და ერთმანეთთან შეჯერდა სქოლასტიკოსების მიერ საღვთისმეტყველო წმინდა წერილიდან მოყვანილი ციტატები და ძველი ფილოსოფიური ნაშრომები, რომელშიც ძალიან დიდი შერწყმა იყო თეორიული ფილოსოფიური, ასე ვთქვათ, კომენტარებისა, და თვითონ ავეროესმა დაიწყო არისტოტელეს ნაშრომების კომენტირება და ეს ადამიანი მე-12 საუკუნეში იმდენად გამოჩენილი პროფესორი გახლდათ, რომ სწორედ მის ლექციებსო აზიიდან და ევროპის შორეული ქალაქებიდან სხვადასხვა სტუდენტები ესწრებოდნენ და მოდიოდნენ სპეციალურად მის მოსასმენათო, ნუ ყოველ შემთხვევაში ისტორია ამას ასე აღწერს. რაც შეეხება უკვე შემდგომ განვითარებას ავეროესის შემდეგ, რომელმაც როგორც გითხარით არისტოტელის ბუნება ამოხსნა როგორი იყო და თავად არისტოტელი ახსნა ამ შემთხვევაში, ავეროესის შემდეგ უკვე ევროპელთა ნაწილი ფაქტობრივად მუსლიმურ ესპანეთში მიდის სასწავლებლად და ამ შემთხვევაში ავეროესის მოსასმენად ფეოდალური საზოგადოების ელიტარული ნაწილები ერთმანეთს უპირისპირდებიან, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ადამიანი ერთი იყო და ვერ ახერხებდა ყველასთან შეხვედრას და ძალიან დიდ შემოწირულობას თავაზობდა ხოლმე სხვადასხვა მეფე მონარქი ამ ადამიანს და კორდობას უნივერსიტეტი შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამ შემოწირულობების ხარჯებით აღაშენა და რაღაცა ოქროს სასახლეს დაანგვანა. ფაქტობრივად უკვე ლათინური თარგმანების შემდეგ, რომელიც არაბთა წყალობით ცნობილი გახდა დასავლეთ ევროპაში, მოგეხსენება ჯერ არაბებმა თარგმნეს, თავარ ასპარეზზე გამოდიან უკვე, რომლებიც არისტოტელეს ნაშრომებს კომენტირებას უკეთებენ, ესენი არიან და უნდოდათ არისტოტელეს ამ შემთხვევაში ეგრეთ ქრისტესთან დაკავშირება, ანუ მოგეხსენება არისტოტელეს ძველი კლასიკური ხანა, ეპოქა იყო ათეისტური ეპოქა, რომელსაც არ ჰქონდა შეხება ამ შემთხვევაში პირველ საუკუნეში დაბადებულ ქრისტიან ღმერთთან და შესაბამისად ეს ადამიანები ამ შემთხვევაში, რომელსაც ახლამდე ვისაუბროთ, ცდილობენ, რომ არისტოტელეს თეორიული ნაშრომები რაღაცა მიმართებებით ქრისტიანულ საზოგადოებასთან, ანუ ქრისტესთან დააკავშიროს, კერძოდ არისტოტელეს ქრისტეს დაკავშირება მე-13 საუკუნეში ასე შეირაცხა ეს ყველაფერი და ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანები ამ მიმართებით იყვნენ. პირველი ამ შემთხვევაში ეს იყო გერმანელი მეცნიერი ალბერტ დიდი მაგნუსი, რომელმაც პირველად დაიწყო არისტოტელეს ნაშრომების შესწავლა და ცდილობდა ყველა მისი ნაშრომის შესწავლისას კომენტარი ისე გაეკეთებინა, რომ რაღაცნაირად კათოლიკურ ეკლესიას ეს არისტოტელეს ნაშრომები არ შეერაცხა უღმერთო. თოსი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სწავლული გახდა მისივე მოწაფე, რომელიც მე-13 საუკუნეში მოღვაწეობდა, ესეც და ზოგადად ალბერტ დიდი მაგნუსი და თომა აკვინელი კათოლიკური ეკლესიის წმინდანები არიან და ეს ორი ადამიანი ფაქტობრივად, განსაკუთრებულად თომა აკვინელი არის ერთ-ერთი გამორჩეული ფილოსოფოსები, არიან გამორჩეული ფილოსოფოსები, რომლებმაც დაიწყეს ძველი ფილოსოფიური კლასიკური ნაშრომების შესწავლა და მინდა გითხრათ, რაც არ უნდა გასაკვირად მოგეჩვენოთ, არისტოტელეს ნაშრომებში თომა აკვინელმა იპოვა ისეთი პუნქტები, რომელიც ადასტურებდა
არისტოტელეს უფრო შორეულ ნააზრევს, რასაც ქვია ერთი ღმერთის არსებობა. ქრისტიანულთან არის ეს დაკავშირებული თუ არა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ეს თომა აკვინელის ნაშრომებში არის. და სწორედ მისმა მოძღვრებამ ფაქტობრივად მე-15 საუკუნეში დიდი რევოლუცია დაატრიალა ევროპაში და როგორც აქ გიწერიათ, თომიზმის სახელით ფაქტობრივად მე-15 საუკუნიდან მისი თომიზმი არის მიმდინარეობა და ამ თომიზმში შედის რიგი თეოლოგიური ნაშრომები. მე ერთ-ერთი მოგიყვანეთ აქ მაგალითად, ეს არის თეოლოგიის ჯამი, რომელშიც გაერთიანებულია 4 მიმართება, ეს არის რელიგია, ისტორია, ეკონომიკა და მეურნეობა. და ფაქტობრივად თეოლოგიის ჯამში განხილული იყო არისტოტელეს ნაშრომები ისე, რომ ქრისტიანულ მოძღვრებასთან დაკავშირებული იყო. შესაბამისად ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ თომა აკვინელმა სცადა უფრო სწორად, რომ თითეული ნაშრომი 4 პუნქტით განემარტა. ეს პუნქტები იყო შემდეგნაირი: ანუ მას უნდოდა, რომ თხზულება, რომელთა შორის აღსანიშნავია თეოლოგიის ჯამი, სადაც განხილული ამ შემთხვევაში რელიგიის, ფილოსოფიის, მეურნეობის და ეკონომიკის საკითხები, ნაშრომის ყველა საკითხს განიხილავდა დასაბუთების 4 მეთოდით. ეს იყო პირველი ამ შემთხვევაში საკითხის დასმა, ციტატა, მეორე იყო კომენტარი, განმარტება, მესამე იყო დასკვნა. დასკვნა ამ შემთხვევაში იგულისხმება ერთი დებულების მიღება და ამ დებულებას, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ავტორის დებულებას, უკვე ამ ერთი დებულების შემდეგ მეორე დებულებას აყალიბებდა დასკვნის სახით და ასეთ რაღაცა ნაშრომებს ქმნიდა. საბოლოო ჯამში თომა აკვინელმა საკმაოდ უმაღლესი ჭეშმარიტება დაანახა როგორც ასეთი ევროპულ საზოგადოებას და მე-15 საუკუნეში, როგორც გითხარით, თომიზმი იქცა კათოლიკური ეკლესიის დოქტრინად. ამავდროულად სქოლასტიკის ბატონობის ხანაში გაჩნდნენ მეცნიერები, რომლებიც კრიტიკულად იყვნენ განწყობილი თავად სქოლასტიკოსების წინააღმდეგ და საერთოდ არ უნდოდათ ამ სქოლასტიკასთან შეხება, არ უნდოდათ. ამ მეცნიერთა შორის ყველაზე გამორჩეული იყო როჯერ ბეკონი, რომელიც მე-13 საუკუნის ამ შემთხვევაში მეცნიერია და იგი უსიტყვოდ ეწინააღმდეგებოდა ავტორიტეტის თაყვანისცემას. თვითონ ამ შემთხვევაში პიერ აბელარი, რომელზეც ვისაუბრეთ, პიერ აბელარიც ამბობდა, რომ ჩვენ უნდა დავეყრდნოთ კონკრეტულ ადამიანებს, ავტორიტეტებს, რომლიდანაც შემდგომ ჩვენი ფილოსოფიური ნაზრები უნდა განავითაროთო. და ამაზე უკვე ვისაუბრე, აღარ გავაგრძელებ უბრალოდ. და ჯორჯ ბეკონმა მე-13 საუკუნეში, რომელიც ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი გახდა, განაცხადა, რომ ავტორიტეტი არ არის საკმარისი, თუ მას გონებრივი საფუძველი არ აქვს და შესაბამისად კონკრეტული ახალი მიღწევა, რაც მეცნიერებაში შეიქმნებოდა და გამოიხატებოდა, ეს ყველაფერი თუ პრაქტიკაში არ განხორციელდებოდა, ჯორჯ ბეკონის თქმით, არის აბსურდი. და შესაბამისად მისი მიმართება იყო, რომ ავტორიტეტი არ არის იმის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ კონკრეტული დებულება დავამტკიცოთ. ეხლა რახა მიმან თქვა, ეს აუცილებლად ასე არ უნდა იყოსო და აქ რაღაც ლოგიკური ნაზრები, რა თქმა უნდა, ლოგიკის მარცვალი, რა თქმა უნდა, არის. ეს არის თვითონ როჯერ ბეკონი, რომელიც ოქსფორდის უნივერსიტეტში სწავლობდა და ფაქტობრივად პროფესორი იყო უფრო სწორად, და ფაქტობრივად მისმა ასეთმა მიმართებამ უკვე დაამსხვრია სქოლასტიკური საზოგადოებისადმი ნდობა. ამ ყველაფრის შედეგად ცხადია, ეხა ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, ხო? ცხადია ასეთი დიდი რაოდენობით სამეცნიერო საზოგადოების არსებობამ გამოიწვია უკვე მთელი რიგი სასწავლებლების დაარსება ევროპაში. ეს იწყება მე-10 საუკუნიდან და მე-14 საუკუნემდე მერყეობს. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, მე-12, მე-14 საუკუნეები არის ევროპაში უნივერსიტეტების ხანა. და შესაბამისად საიდან მოდიოდა ეს მეცნიერული საზოგადოება? ეხლა სახლიდან ხარ წამოვიდოდ, ან რაღაცა დაბალი ფენიდან,
ხო არ გამოვიდოდა და ეს პირდაპირ განსწავლული იქნებოდა ამ თეორიები. ცხადია, არსებობდა დაწესებულებები, რომლებიც ასეთ კონტენტს ქმნიდა, მეცნიერთა კონტენტს, რომელიც კონკრეტულ საკითხებზე მუშაობდა და აქ არის შემდეგი სახის საუნივერსიტეტო ხანა. აი აქ ახლა მე რაც მოგინიშნეთ რუკაზე, ეს არის ალპების მთათა სისტემა, რომელიც თითქმის მთლიან ევროპაზეა გადაჭიმული და ალპების ჩრდილოეთით, ანუ საფრანგეთი, გერმანია, შუაგული გერმანია, აი ამ ტერიტორიაზე არსებობდა საეკლესიო და სამონასტრო სასწავლებლები და სუფევდა ეს მონასტრული სწავლება, ხოლო ალპების სამხრეთით, რომელიც ძირთად იტალიას მოიცავს, იყო საერო სკოლები, რომლებიც გამცალკე იყო ამ შემთხვევაში სამონასტრო საზოგადოებიდან, ხო? აი ესეთი იყო ზოგადად იმ დროინდელი ძველი დროის სასწავლებლები, როგორი მიმდინარეობდა ზოგადად. იყო ერთი ლექტორი, რომელსაც ყავდა თავისი შეგირდები, სტუდენტები იგივე, და უფრო ზუსტად რომ გითხრათ, ის ორი მიმდინარეობა ეხა რაც მე რუკაზე გაჩვენეთ, ერთი იყო სამონასტრო საეკლესიო სასწავლებლები და მეორე საერო სკოლები. შემდეგნაირად იყო სკოლები, რომლებიც სამხრეთ იტალიაში, ანუ ალპების სამხრეთით არსებობდა, იგი დამოკიდებული იყო ქალაქის საბჭოზე და მათ არანაირი, ასე ვთქვათ, ურთიერთობა არ ჰქონდათ მონასტრებთან. ანუ ისინი არ იმართებოდნენ არც სამღვდელოების მხრიდან, არც კონკრეტული ფეოდალის მხრიდან. ეს იყო კერძო ტერიტორია, კერძო შენობით, რომელსაც სკოლა ეწოდება, საერო სკოლა, და არ ედგნენ მას სათავეში სასულიერო პირები. და არსებობდა სკოლის შემდეგ უკვე ეკლესია მონასტერი, რომელიც იყო, რომელშიც გაწევრიანებული იყო მეცნიერული საზოგადოება, ან სასულიერო პირი სათავეში, ხშირ შემთხვევაში სასულიერო პირი იდგა ხოლმე, მეორე დაწესებულება იყო ეს უკვე, და მეცნიერულმა საზოგადოებამ, რომელმაც თავი მოიყარა სკოლაში და ეკლესია მონასტერში, ფაქტობრივად ძალიან მალე მოქცა უფრო მაღალი დონის სასწავლებელი, რომელსაც ეწოდებოდა უნივერსიტეტი, ანუ უმაღლესი სკოლა, რომელსაც გააჩნდა თვითმართველი კორპორაცია, თვითონ მართავდა საკუთარ თავს და ის არ იყო დამოკიდებული არცერთ ზემდგომ ორგანოზე, ან ფეოდალურ საზოგადოებაზე, ან მეფეზე, ან სამღვდელოებაზე. ფაქტობრივად უნივერსიტეტს გააჩნდა უკვე მე-14-მე-15 საუკუნეებში საკუთრივ საბჭო, ჰყავდა პროფესორი ან ლექტორი და ჰყავდა სტუდენტები. და ეს ოთხივე ფენა გამიჯნული იყო აი ამ ორი მიმართულების, ამ ორი ფენისგან. ეს იყო სამღვდელოება და ფეოდალები. ანუ ესენი აღარ ერეოდნენ უკვე მე-14-მე-15 საუკუნეში საუნივერსიტო საქმიანობაში და, როგორც გითხარით, უნივერსიტეტს გააჩნდა თვითმართველი კორპორაცია. ახლა მე გიჩვენებთ რუკას, როგორ რა რაოდენობის უნივერსიტეტები არსებობდა წლების მიხედვით. მაგალითად, თუ აქ დაინახავთ და კარგი ხარისხით გამოჩნდება ერთი წუთით, 1088-1299 წლებში რამდენი უნივერსიტეტი არსებობდა. მაგალითად, 1096 წელს უნივერსიტეტი ოქსფორდის დაარსდა ბრიტანეთში, 1160 წელს პარიზის უნივერსიტეტი დაარსდა, 1134 წელს ესპანეთში დაარსდა უნივერსიტეტი, და ერთ-ერთი პირველი უნივერსიტეტი, რომელიც ზოგადად ევროპაში დაარსდა, ეს იყო ბოლონიის უნივერსიტეტი, რომელიც 1088 წელს დაარსდა, და შემდგომ უკვე ეს არის წლების მიხედვით და გავრცელების თეორიული, სკოლასტიკური და სხვადასხვა ფილოსოფიური ნაშრომების გავრცელების მიხედვით სხვადასხვა ტერიტორიაზე და ქვეყანაში უნივერსიტეტების დაარსების ხანა. აი თუნდაც შვედეთში 1867, ხო, 1811 წელი უფრო მოგვიანებით ხდება. ანუ ძირითადი ამისი წყარო, საიდანც მოდიოდა, ეს იყო ოქსფორდის უნივერსიტეტი, რომელიც 1088 წელს დაარსდა. ეს არის ძველი ორი კოშკურა, რომელიც ამ პერიოდიდანაა შემორჩენილი დღეს. ეს არის დღევანდელი სახე, როგორც გამოიყურება ბოლონიის უნივერსიტეტი, და ეს არის ის მოედანი ამ შემთხვევაში, რაც ბოლონიის ძველ უნივერსიტეტის
ადგილზე არის დღეს. ფაქტობრივად, როგორ იყო ბოლონიის უნივერსიტეტში, თუნდაც ერთი რიგითი დღე, ხო? ბოლონიის უნივერსიტეტში იყო შექმნილი თავიდანვე ჩვენ წინა ლაივში განვიხილეთ გილდიები და ამქრები. ეს გილდიები იყო ამ შემთხვევაში სავაჭრო გილდიები და სწორედ ამ გილდიებიდან წარმოიშვა შემდგომ საუკუნეებში გილდია ლათინურად უნივერსიტას ნიშნავს, ანუ უნივერსიტეტი აქედან მომდინარეობს. შესაბამისად, გილდიები რომ დაარსდა, სახელწოდება უფრო ზემდგომი ორგანოსი ეწოდა შემდგომ საუკუნეებში, კერძოდ მე-12-ში. ჩვენ ვიცით, რომ ქალაქების აღორძინების ხანა და უნივერსიტეტების ჩამოყალიბების ხანა მე-12-მე-14 საუკუნეებში, ეს საუკუნეები ერთმანეთს ემთხვევა. შესაბამისად, ამ ყველაფერმა მთელი სქემა ჩამოაყალიბა ბოლონიის უნივერსიტეტში. ანუ ყავდა პროფესორი, თავდაპირველი სახელწოდება ეს იყო ოსტატი, და ამ ოსტატმა, ანუ პროფესორმა, დამოუკიდებლობა, ანუ თვითმმართველობა როგორ მოიპოვა? აქ მე მიწერია მე 1200 წელს თუნდაც პარიზში მეფის ქარტიით, ეს ქარტია იყო ეგრეთ წოდებული კანონი, კანონის საფუძველზე მიიღეს უფლება, რომ პარიზში თუნდაც უნივერსიტეტი დაეარსებინათ, და 1231 წელს უკვე ეკლესიამაც აღიარა უნივერსიტეტის დამოუკიდებელი მმართველობა, პაპის ბულით დადასტურდა და ფაქტობრივად გილდიებმა, ანუ უნივერსიტეტებმა მოიპოვეს ავტონომიურობა, შემდგომ მიიღეს ლიცენზია, ანუ უფლება სწავლებისა, და ფაქტობრივად შემდგომ პროფესორებმა აიყვანეს უკვე შეგირდები, რომლებსაც სტუდენტები ეწოდებოდათ, ხო? ფაქტობრივად ამ ყველაფერმა ეს ქრონოლოგიური განვითარებაა, რომ არ დაწყებულიყო ქალაქების აღორძინება, რომ არ დაწყებულიყო ნისკარშემო შემოკრება, რომ არ დაწყებულიყო სკოლები, ასე ვთქვათ, წარმოქმნა, საერო სკოლების წარმოქმნა, ეს ყველაფერი ასე არ მოხდებოდა, ხო? ანუ ყველაფერს აქვს რაღაც შედეგი და შესაბამისად ეს იყო ერთ-ერთი ის შედეგი, რასაც ქვია ქალაქების აღორძინების ხანა და ადრინდელი ფილოსოფიური შრომების, არისტოტელეს, პლატონის შრომების განვითარება, ბოდიშით გავრცელება ევროპაში, სქოლასტიკის მიმდინარეობების ჩამოყალიბება და თითქმის ყველა სფეროს კომენტირება, რასაც გამოფხიზლება მოჰყვა ადამიანის გონებისა. მოგიხსენებათ, მე-15 საუკუნეებს თუ ამ ქრონოლოგიით დავათარიღებ ჩვენ ფეოდალიზმის ხანას, ბნელეთის ხანას უწოდებენ და გასაკვირი არც იყო, იმიტომ რომ აქ მთელი რიგი დაპირისპირებები და დისპუტები იყო ერთმანეთთან, თუ რომელი მსჯელობა იყო უფრო სწორი. ანუ საბოლოო ჯამში ეს ერი ევროპული საზოგადოებისა მიდიოდა ლოგიკური მსჯელობის და არსებობის ეპოქამდე. ამ შემთხვევაში მე-16 საუკუნეს გულისხმობდა ეს ყველაფრის, ანუ ამ ქრონოლოგიის ოქროს დაგვირგვინება იყო 1445 წელი, როცა იოჰან გუსტავ გუტენბერგმა ამ შემთხვევაში შექმნა წიგნის ბეჭვდის ტექნოლოგია პირველად, და წიგნი პირველად დაიბეჭდა 1445 წელს. ახლა მე გაჩვენებთ ამ დანადგარს, როგორი იყო დაპრესვის ტექნოლოგია, გამოიგონეს. და სწორედ ამ ყველაფერმა ფაქტობრივად ხელი მოუმართა ამ ყველა ზემოთ ჩამოთვლილ პრობლემას, რაც არსებობდა. ეს გახლავთ იოჰან გუტენბერგი, გუსტავ გუტენბერგი, რომელმაც წიგნის ბეჭდა პირველად 1445 წელს დაიწყო, და ფაქტობრივად ამ ყველაფერს მოყვა ისიც, რომ ძალიან მალე ქაღალდი შემოვიდა აზიიდან, და ქაღალდის დაარსებაზე ძველწათა აღრსვით 105 წელია, და ქაღალდი პირველად მოგეხსენება ჩინეთში გაჩნდა, და უკვე მე-7 საუკუნეში არაბებმა არაბები ქაღალდის წარმოებაში უკვე ნედლეულსაც ხმარობდნენ, და ფაქტობრივად აქ იყო ქსოვილი და ბამბა გამოიყენებოდა ქაღალდის დასამზადებლად. და შესაბამისად ამ ყველაფერს, როცა უკვე ჯვაროსნული ლაშქრობა დაიწყო, ჯვაროსნული ლაშქრობის შემდეგ შემოვიდის ქაღალდი ევროპაშიც, შემდგომ ფრანგებმა ცელულოზით დაუმატეს ქაღალდს, რაც უფრო დრეკაც და ასე ვთქვათ, გამძლეს ხდიდა ამ ფურცელს, და ამ ყველაფერმა უკვე დააგვირგვინა გუსტავ დროიზენი რაღადა იოჰან გუტენბერგის მიერ შექმნილმა წიგნის ბეჭვდის ტექნოლოგიამ, დანადგარმა, რომელმაც
ხელი შეუწყო უკვე ძალიან ბევრი ნაშრომის დაწერას წიგნის სახით და შესაბამისად ეს ფურცლებზე აღარ იწერებოდა, უკვე შეკრული რაღაც იყო და ამის შემდეგ დაიწყო გავრცელება, ხო? და უნივერსიტეტების ხანის ოქროს პერიოდი იდგა ამ შემთხვევაში, რომელიც როგორც გითხარით, მე-12 საუკუნიდან მე-14 საუკუნემში მიმდინარეობდა. კარგით, ახლა მე თითქმის ამოვწურე, თითქმის რაღაც ამოვწურე დღევანდელი მასალაზე უნდა მესაუბრა. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, კომენტარებში დამიწერეთ ან თქვენი აზრი თუ გინდა დააფიქსირეთ და აქვე გეტყვით, რომ ქრონოლოგიას კიდევ ერთხელ ჩამოვაყალიბე. ფაქტობრივად ჩვენ დავიწყეთ ფილოსოფიური ნაშრომის კლასიფიკაციით, ეს იყო ფილოსოფიური საზოგადოების კლასიფიკაციით, არის ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნე, როცა ათენში ფილოსოფიური სკოლა დაარსდა, ამას მოჰყვა ახალი წელთაღრიცხვით მე-2 საუკუნეში საღვთისმეტყველო თეოლოგიური საზოგადოების ჩამოყალიბება, რაც ქრისტიანობასთან არის ასოცირებული, ამას მოჰყვა მე-8 საუკუნეში სქოლასტიკის მიმდინარეობის ჩამოყალიბება, რომელიც ორ მიმართულებად გაიყო, ერთი ამბობდა, რომ წმინდა წერილი ლოგიკურად უნდა განვიხილოთო და კრიტიკულად შევაფასოთო და ავტორიტეტს დავეყუნოთო, ხოლო მეორენი ამბობდნენ, რომ ეს წმინდა წერილში დაწერილი თითოეული სიტყვა ღვთივ შეგონებულიაო და მისი გადასწორება ან მსჯელობა მასზე არ შეიძლებაო. ამას მოჰყვა უკვე ჯორჯ ბეკონის მიერ გააზრება იმისა, რომ არც ერთი მინდაო და არც მეორე და საკუთრივ ჩამოაყალიბა ის, რომ არ შეიძლება ავტორიტეტზე დაყრდნობა, ეს უნდა იყოს შეფასებული მეცნიერულადო და მეცნიერება თუ პრაქტიკაში არ გამოვიდა და არ მოგცა რაღაც შედეგიო, ესეც გამოდისო ალოგიკურიო და ჯორჯ ბეკონმა ეს დაასკვნა ამ შემთხვევაში. ამას მოჰყვა უკვე უნივერსიტეტების ჩამოყალიბება, სკოლა, საერო სკოლა ალპების სამხრეთით, ალპების ჩრდილოეთით სამონასტრო კომპლექსები იყო, ამას მოჰყვა ორივეს შერწყმა სამეცნიერო და სასულიერო საზოგადოებისა, რომელმაც წარმოქმნა უნივერსიტეტი თვითმმართველობა, რომელიც დამოუკიდებელი იყო ფეოდალებისაგან და სამღვდელოებისაგან. 1200 წელს პარიზის მეფისგან მოიპოვეს ამ შემთხვევაში ქარტით უფლებამოსილება სწავლებისა, მერე 1201 წელს პაპის ბულითაც დამტკიცდა ეს ყველაფერი, ლიცენზია მოიპოვეს და ფაქტობრივად პროფესორმა ასწავლა თავის შეგირდს, ანუ სტუდენტს, და ამას მოჰყვა უკვე ბოლო, რაც დღეს განვიხილეთ, ეს იყო 1455 წელი, იოჰან გუტენბერგის მიერ წიგნის ბეჭდვის ტექნოლოგიის გამოგონება, რამაც საბოლოო ჯამში უნივერსიტეტების ხანა ოქროს პერიოდში შეიყვანა. ეს იყო დღევანდელი მასალა. ჩვენი კითხვები, როგორც მივხვდი, არ მაქვს, ალბათ ძალიან კარგად ვისაუბრე ამ უმწურავად, გავეცი ყველა კითხვას პასუხი და შემდგომი ლაივი დაანონსებულია კვირას და თემა ჩვენ შემდგომი იქნება თავისუფლების დიდი ქარტია. 1215 წელი ამ შემთხვევაში, მე-13 საუკუნეზე გადავდივართ ევროპაში, მივყვებით ამის ლოგიკურ განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა, სოფო. და ხო, შემდგომ ღონისძიებასაც აუცილებლად დავაანონსებ და ყურადღების ცენტრში იქნები თქვენც. კარგი დროები, თუ კითხვები აღარ გაქვთ მაშინ. ლაივები ინახება ვიდეოებში და ვიცად შეგიძლიათ მოგვიანებით ნახოთ, თუ ახლა არ გაქვთ დრო.